ზრდსასწავი! ჰა-ჰა-ჰა, კაროჩე რა. მოკლედ, ესაა ჩემი ძმა და იმენა ვერ ნაცვალე გულში, სულში, ყველაფერში. წკრიალა, ჯოკერია წერია. და დღეს ჩვენ ვითამაშებთ, bro, დღეს ჩვენ ვითამაშებთ. კაროჩე, Brawl Stars რა ხო ახლა რა თუნდოდა თქმა არ ვიცი, მაგრამ დალაიქეთ რა ხალხო, აქტივი, აქტივი. გენაცვალე წკრიალა. კაროჩე, ჩალიჩობდით, რომ ერთმანეთისთვის, ანუ რომ მოეწერა რა. ხო მივხვდით რას ვიძახი? ანუ უბრალოდ შედიხარ და რაღაცა წერ, რაღაცა ბარო, რაღაცა, მაგრამ იმე ვერ ვიჩალიჩეთ. 500 წელი ვჩალიჩობდით იმენა. აა მაგარი ტვინი გაგვეღუნა, მაგრამ დაიკიდეთ რა, მაინც გიჟობა ვიდეო გამოვა. წრიალამ მითხრა, რომ ბიჭო, მაქო ეგეთი ვიდეოები ნანახიო და რაღაცაო, მაგრამ მეთქი დაიკიდე, მაინც მაგარი ვიდეო გამოვა. იმედია მოგეწონებათ. და რავი. გენაცვალეთ. კაროჩე, ახლა ცოტა ხანი სერიოზულად უნდა ვითამაშო, იმენა ყველას უნდა ვაჩვენო აქ ვინაა მე. ვახჩე. ხო, ვაჩვენოთ ვინაა მეფე და მეც გავიწიხლე. არაფერია, კაცო, არაფერი, კაცო. იმენა მაგარი ნუბი ვარ. მეწერა ჭიტა და დავიწერე ჭიტმენი. ანუ what the fuck? რა ხდება? ანუ რატო არც მე ვიცი, მაგრამ კაია. ანუ რო სერჩავ ეგრევე აგდებს. ეს უკვე მიღწევაა. ხო? აბა რა. აგერ არის წკრიალა. მოდი დავიყენოთ ბაზლაითერი, ბაზლაითერს ვენაცვალე. ახლა გვინდა ჩვენ ფრთის მოდი რა. Ready up, let's go. ეს წკრიალა გვხოდავს რა. ნა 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 არ შემოხვი ნა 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 ნა. ეს ახალი სიმღერა მოვიგონე, არ შემოხვი. ნა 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 ნა. კაროჩე, ახლა ბაზლაითერები დამადგნენ. Dead by Daylight-საც გადავიღებ. პროსტა, კაი, მუღამს არ მაძლევს რა. კაი ხანია აღარ მაგ თამაშის მუღამი. კაი ხანი რა რომ მომივა მუღამი, მერე ვითამაშებ. ახლა Brawl Stars-ი, Clash Royale და Mobile Legends-ი იქნება. ნა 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 ნა. გავფრინდეთ. ესა, ისა, ტკაპ ტკუპ, ოპა. სერიოზული ამბებია, მერე მომავალში ვაფშე შემოგთავაზებთ უძლიერეს ვიდეოებს. ჩემ მეგობრებთან ერთად რაღაცა რუმებს გავაკეთებ, PUBG-შიც გავაკეთებ რუმებს და ისა. ხო რა, ჩელენჯები. ვლოგებიც შეიძლება მომავალში, ბევრი რამე შეიძლება. მოკლედ განვითარდებით. არ შემოხვიდე თუ აქ არ გინდა, თუ გინდა კიდე შემოდი და შემეძგერე. Peace out. წინა ვიდეოები იყო უძლიერესი, ხო? კი, კაცო. სამი ლაიქი აქვს ჩემ. მაგრამ დაეკიდეს. ჩემმა იმან მომწერა რა, ერთი მეგობარი მაქვს, რომ მყავს. რომ ჩელენჯი იყო, ანუ კაროჩე ისეთი არაფერი სკოლაში მოვაწყეთ და რაღაცა იმას მოგწერდა და მაგაზე უნდა დაგეწერა რეპი. და ანუ მე მითხრა არ შემოხვიდეზეო. და მე დავწერე არ შემოხვიდე თუ გინდა სიტკბო, არ შემოხვიდე. არ შემოხვიდე. ნა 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 ნა. კაროჩე, არა, ეს არ დამიწერია, მაგრამ რაღაც უფრო სხვანაირად იყო რა. მოდი ვითამაშოთ ჯუჯუთი. მაგარი დებილობა გამოდის. რა სიმღერები და რა ისინი დავიწყე. მეც მაგარი ვარ რა, გეუბნები, გეუბნები. უძლიერესი ვარ. დუცუ დუცუ დუცები. იმე ყველა ბაზ ლაითერია მე და წკრიელას გარდა. ალა უკვე ყველას გავაპობ, იმენა უძლიერესი. გაბრიელი დაბრუნდა. ბუმ ბიჭო, ეს ბუმ ბიჭო. ნაწყენი თვალები რატომ აქვს? შემთხვევით გამეშვა წკრიელა. ბოდიში. რა ნუბი ვარ ჩემი წკრიელა. გაგვაპეს. იმენა გაგვაპეს, ეს სიცილია შეიმჩნიოთ. ძალიან სერიოზული სიცილი მაქვს. Sorry my oh, I'm sorry. ბოდიში. Ready up, let's go, bro. რაღაც კრინჯობა გამოდის, მე არანაირად კრინჯობა, კაცო, უძლიერესი ვიდეო გამოდის. აა, სიმღერა არ შემოხვიდე ზე. იმენა. Mobile Legend-ი გაგისწორდებათ? უეჭ მინდა რომ დავდო. Mobile Legend-ი ასწორებს. ახლა ამ ხელს რო ვითამაშებთ, მერე ერთი ერთზე დავცხებთ. თუ არა, თუ შემდეგ ვიდეოში ერთი-ერთი. არ ვიცი, არ ვიცი. მაგრამ ახლა ჯობია. არ მithქვია რომ ერთი ერთზე ვითამაშოთ ხო, მაგრამ რავი, გაასწორებს გონი. ხო. რა ეგ დასაწყისში ჯობს, ვიღაცა უყურებს, შეიძლება არ მოეწონოს და აქამდე ვერ არც მოვიდეს, ხო? გამიგე? <laughs> ამიტომაც შემდეგში ეგ. აუ, დღეს ფეხი გადავიბრუნე. ძიუდოდან რომ მოვდიოდი. ხო, ძიუდოზე დავდივარ. ვინც დადიხართ, ლაიკი. <laughs> ეს ესეთები ეს რო იციან, ვინც დადიხართ, ლაიკი, bro. Yo, ვინც დადიხართ, ლაიკი. ვინც ტუალეტში ერთხელ მაინც შესულხართ, ლაიკი, bro. იმენა ესეთი ამბები რო იჩითება ხოლმე, ეგ ვჩითე. <coughs> აუ, ჩემი კაი. გვერდზე გავიხედე, რაღაცას ვუყურებდი და მაგ მომენტში ის მოხდა რა. მაგ მომენტში მომკლეს. Sorry, sorry, ერთ წამ დავწერო sorry. აუ, რას ერთ წამ ამას უნდა დავახვედრო ჩემი უძლიერესი სკინი. <laughs> დ. კაროჩე, გავაგრძელოთ. სადღაც ვიყავი გასული. არა არის, კაროჩე რა, ფეხი მაქვს იმენა ძალიან გადამოვა ჩემი თამაში მიმატოვა. ვა, წკრიალ. აუ, სად გავყევი იმენა? აუ, გამარტყავს ახლა რა გადავრჩი. რა ხდება? აა, მეთქი შოუდაუნია თქო და უცებ აუ, ჩემ, გადი, გადახდი. არა. კაი, დაიკიდეთ. ბაზ ლაითერის მოდი, მოდი, ყველა ვაფშე ბაზ ლაითერს არ. არ მევსუბო დღეიდან ბაზ ლაითერი. აა, ეს სკინი ვიყიდე წინა ვიდეოში, ვისაც არ აქვთ ნანახი, გადადით, უძლიერესი ვიდეოა ძმაო. ეს სკინი ვიყიდე, პენის სკინზე გავგიჟდი, 29 ჯემი მიღებს და რა სერიოზული ჰაიპერჩარჯს რო იყენებ, ანუ სუპერი მაინც აქვს. და სროლაც. ანუ წარმოიდგინეთ. ეს სკინი მე ძალიან მომწონს, 5000 ბლინგისთვის ძალიან სერიოზული სკინია. რობიტ. ეს ხელი უნდა მოვიგო და მოგებით დავასრულო ვიდეო, თორე არ გამოვა სიმონ არაფერი. არა. დათარცულები, თავს გესულები. ახლა უნდა შემოგთავაზოთ უძლიერეს. აა, სამი კაცი დარჩა. ახლა რაღა გეიმპლეი უნდა ისე მეთქი ახლა დავცხებ ყველას, იმან გადავბუღავთ ხო, ჩავრთავ ჩემ ძალებს ვაჩვენებ ხალხს, აი, აი ამ სპაიკი მოდი აქ. ოფ, რა მაგრა ნელი ხარ შენი. ამ სპაიკს მე უნდა მივხედო ერთ წამ. ავტოემით რატო ვისროლ? აა. აი, აქ არ არიან? აი, აბა რა! აუ შეიდი მაგ რა უბრაგუნეთ. მაგ აუ რე არ გუშინ sorry my bad კი არა. This is good boy. ეს ხელიც და მერე წავალ ახლა ჩავატარო. კლასიკა. კლასიკა. რა სერიოზულად ვთქვი, იმედია მოგეწონებათ. რაღაც მომენტებში რაღაცაზე გავდივარ რა და არ შეიმჩნევ. რაღაცაზე რა. ფეხი მაქვს ნატკივარი და მაგ პონჩი. ქვემოთ ვიწევი შევხედავ და რაღაცა. ხო რა ვნახულობ ხოლმე და ეგ მომენტები არ შეიმჩნიოთ. მაგრამ ეგ მაშინ უნდა მეთქვა. კაი, არა უშავს, არა უშავს. ახლა ეს ჩემია. აი ეგრე. აუ, რატო? იმენა რა იყო გაბრიელი მთითი ხო მინდა ის აუ პაიპერს მოვგებ? ახლოს მოვიდა ძმა, აბა რას ვიზამ. აქ დავდგა. ამას დავაშორებ, აუ აქ. ეგრე. ეს ერთი. დინამაიკი. აბა რა, მოვიგეთ. აა, მოკლედ, უსერიოზული ეს ვიდეო იყო. მოიცა, შოპში შევიდე ჯერ. ჯერ სად დროს დასრულე. არა არის უკვე, მაგრამ ჯერ შევიდე შოპში. ხო, აქ არაფერია ისეთი. რო გადავიღოთ და აბა ჰე და აბა ჰო, ჩო გო.